იმიტომაც, იმიტომაც მოგიწვიეთ, რომ ვიცოდი, რომ წარს ნამდვილად დამიკრავდით. ხო, იყოს გულღია, გულახთილი, საუბარი არ მინდა მე ქება დიდება. იმიტომ რომ როდესაც ბენეფიცია ყოველთვის აქვს. მოდით, ვიყო ორიგინალური და შედარებით ცუდი მხარეც ითქვას, იუმორით ითქვას. ხო, ძალიან ნუ გამიშიფრავთ ახლა ყველაფერს, მაგრამ მირჩევნია ასე გულწრფელად გეუბნებით, ხო. და იყოს ძალიან ხალისიანი და არა ის რომ, ხო, თეატრალურ ინსტიტუტში როგორ მოვედი? მოვედი ძალიან დიდი კურიოზებით, იმიტომ რომ 10 დღეში თუ 9 დღეში მოახერხე და ვისწავლე ლექსი, გავარაკიცე ყვა სიმღერა და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ვაბარებდი ბიოლოგიურზე, ვიცოდი რომ სამედიცინოზე ვერ მოხვდებოდი და ტიროდი არ მიყვარდა ეს ფიზიკა და ქიმია არ მიყვარდა, მაგრამ ერთვინი დღეს კარი გაიღო და არაჩვეულებრივი ადამიანი ბატონი სიკოდოლიძე, ჩვენი ცნობილი კინორეჟისორმა გააღო კარები და ხედავს რომ წიგნი მიჭირავს ხელში, ეს იყო ქიმიის წიგნი, მახსოვს და პტირი. აი ეს ღაპა უპიცრემლებს წირი და დრაიყო, რატო პირი ხარო და არ მიყვარს ეს საგანი უთხარი. Ну, მოკლედ მიხურა კარები და ჩემ მშობლებს უთხრა, რომ ძალიან ახლო ადამიანი იყო ჩვენი ოჯახის. რომ მომეცით ცოტა უყვარდა გურული აქცენტით ლაპარაკი. მომეცით, მაი ბაღანა მეო. 10 დღეში თეატრალურ ინსტიტუტში იხსნებოდა კინოჯგუფი, კინოსამსახიობო ჯგუფი და დედა რა გამეხარდა, იმიტომ რომ ეს იყო ჩემი ბავშვობის ოცნება, არ ვანდობდი არავის, არ გავანდე არავის და 10 დღეში მოვამზადე ძალიან ცუდად ყველაფერი, უსახურა და ეთერი გუგუშვილი მიყურებს, არ დამავიწყდება, მაგრამ ბატონმა სიკომ პროტექციით მიიღეს და ჩემთან კურზე ძალიან ლამაზი გოგოები იყვნენ, ნუ ეხა 2-3 გოგოა და ჩამოვთვლი, იმიტომ რომ დღემდე ჩემი მეგობრები არიან, სწორედ ერთი კვირის უკან დალიწერეთელი დავკარგეთ ჩვენი ჯგუფიდან არაჩვეულებრივი. ალია სარაჯიშვილი, რომელიც ულამაზესი იყო თბილისში და ისიც ჩემ ჯგუფში იყო. თეა გაბუნია ულამაზესი იყო და ელა პატარაია და მე. ეხლა რო უყურებდი ამ გოგოებს, როდესაც განცხადებებს ვაბარებდით, ფიქრობდი ღმერთო, ვინ მიმიღებს მე ამათ თან ისეთი ლამაზები იყვნენ. ერთადერთი ხრიკი დამჩარო ამათ და უტირო ჩემი სწავლით თქო. კი, ეს მქონდა ეს სიტყვა უკაცრავად, მაგრამ არაუშავს ითქვა. ხო და ჩემი სწავლით, ჩემი შრომით თქო, რაც ბოლომდე გავაკეთე, იმიტომ რომ პირველ კურსზე საშინლად უღიმღამო ჩავაბარე და მერე ვიყავი უკვე კარგი ჩემ საგანში ყოველ შემთხვევაში, რასაც ოსტატობა ერქვა, მთავარულებს მაძლევდნენ, ესე იგი ეს უკვე კარგი ნიშანი იყო და მერე რუსთაველის თეატრში მეოთხე კურსის სტუდენტი ჩამიყვანეს და მათამაშეს ადა და ევა, ევას როლი კახი კავსაძე იყო ადამი და ერთადერთი ქალი ვიყავი ეროსი მანჯგალაძე, გიორგი გეგეჭკორი, კარლო საკანდელიძე, ბორა ციფურია, გიგოლა თალაკვაძე და მე და ესე იგი ну, ეს იყო რაღაც სასწაულად ბედნიერება სახიობისათვის და მოკლედ მოხდა ისე რომ რო გაიგეს რომ ესეთი კარგი როლია, ქალბატონი ლეილა ბაშიძე დამეთანხმება, მონდა თამაში ლეილას, იქ ლიკა ჭავჭავაძეს, არა და მე უკვე რაღაც მყარად დგავარ სცენაზე და ვაკეთებ და ერთვენიერ დღეს ბატონი ბადრი კობახიძე მეუბნება, ჩამოდიო ლეილა უნდა ამოვიდე სცენაზეო. ავიდა მე პარტერში, მერე ლიკა ავიდა, მე ისე პარტერში ვზივარ და მერე მიხეილ თუმანიშვილმა გამიყვანა და ჩუმად მითხრა, რომ შენ და კახი ხვალ მოდით ჩემთან, რეპეტიცია უნდა გაგატაროთ ჩუმათო და 2-3 რეპეტიცია, ალბათ უფრო 4, ბატონ მიხეილ თუმანიშვილთან გავდიოდი რეპეტიციას და მე ლეილას რაღაც ისეთი
პრეტენზია კი არა, აი როგორც იყო სპექტაკლი ჩაფიქრებული, რომ შიშველი ვით უნდა ყოფილიყო, ხიტონი უნდა ცმოდა ევას და ლეილას უთხრეს, რომ ჩაიწო, ლეილა ისეთი პოპულარული იყო, ლეილა ისეთი აფიშაზე რომ დაიწერებოდა, ლეილას გვარი უკვე მაყურებელი იქნებოდა მოსული და ლეილამ თქვა, რა რაო, ხიტონს ვერ ჩავიცმევოდა, აი ამ პერანგიო, მიხაილ თუმანიშვილმა უთხრა, რომ პერანგში არ დაბადებულა, ის შიშველი დაიბადა, მოკლედ მიზეზი მოუნახეს ლეილას და მათამაშეს მაინც მე პირველი სპექტაკლი და ყველა ეს წარმოდგენა ჩემი დებიუტი შედგა, ძალიან ბედიანი იყო ასე ვთქვა და მწვანე გზა გამიხსნა ამ როლმა და მერე ბევრი როლები, ბევრი კარგი ასამდე, იმიტომ რომ ვიყავი სასწრაფო რუსთაველის თეატრში, თუ ვინმე ავად გახდებოდა, თუ ვინმე ესე იგი რაღაცას შემთხვეოდა, იცოდნენ რომ ნანა ფაჩუაშვილი შევიდოდა აქ და იკისრებდა ამ დატვირთვას და პულსაცია იყო ალბათ სასწაული, მეხსიერება, ეს ყველაფერი ძალიან დაძაბული და მალე დამაპარა ამან ყველაფერმა, ეხლა არ გინდათ, ეხლა დარბაზიდან არა, მაგრამ ეს ჩემ ჯანმრთელობაზე მოქმედებდა ძალიან და რუსთაველის თეატრში მოკლედ ბევრი ასეთი როლები შევიძინე. მე სამწუხაროდ ბელა მირიანაშვილი რომ ცუდად გახდა, მთელი მისი როლები ჩემზე გადმოვიდა, ეს ჭინჭრაკა იყო, ნუ მოკლედ ძალიან ბევრი როლები და სულ ვცდილობდი რომ რაღაცა ღირსეულად შემეცვალა. მე და არ დამავიწყდება სამგროშიანი ოპერა, როდესაც დამირეკ, არა, არ დამირეკეს უბრალოდ უნდა მოვსულიყავი თეატრში, სედაც იმიტომ რომ იქ როსკიპების გოგოებში ერთ-ერთი ცეკვავდი და მითხრეს რომ უნდა ითამაშო პოლიპიჩემი. წარმოგიდგენიათ, 6 საათზე ვიგებ პოლიპიჩემი უნდა ვითამაშო, როდესაც არის სიმღერა, ცეკვა, რამას ჭიკვაძის პარტნიორი, წამყვანი როლი, თქვენ წარმოგიდგენიათ, კითხო უთხარი. დავთანხმდი ამაზე, მაგრამ ნუ ვაი იმ ჩემ სხეულს რაც მაშინ ემართებოდა, აი ესე მაკავებდა რამაზე, თურმე სულ კანკალებდი. მაგრამ ვითამაშე და მე ის როლით შევიძინე, ასე ვთქვათ. ბევრი ასეთი როლები მაქვს, იზა გიგოშვილი, არაჩვეულებრივი მსახიობი, რუსთაველის თეატრი რაღაც 2 წლი წავიდა, მარჯანიშვილის თეატრში მისი როლები მე გადმომილოცეს რა თქმა უნდა და ასე შემდეგ. ამიტომ დამიგრონდა ბევრი, იმიტომ რომ ვარს ვერ ვამბობდი, იმდენად ფანატიკურად მიყვარდა ჩემი საქმე. ამან ეს არის მე მგონი მსახიობისათვის უპირველესი, რომ გიყვარდეს, მაგრამ სამწუხაროდ ჩემი ოჯახი ძალიან მიყვარდა და აი ვერ ვარ ერთ პერიოდი თუ ამას რაღაცას ესე იგი დავაკლებდი, მეორე შემთხვევაში იქ მინდოდა წამოწევა და აი ესეთ ორთა ბრძოლაში ვიყავი. მე მაინც მგონია, კი, ეს ქართველი მსახიობისთვის ორივე მისასალმებელია, მაგრამ მე მაინც მგონია, როცა გინდა იყო დიდი და თუ გააქვს ამის ნიჭიერება, ხა მე არ მომბობ რომ ამის ნიჭიერება მე მქონდა, რა თქმა უნდა არ მქონდა, მაგრამ მაია პლისეცკაი არის ჩემთვის მაგალითი, რომ ის არის აი პლანეტის მოვლენა. იცი რატო? იმიტომ რომ უძღვნა მთელი ცხოვრება და საერთოდ ბალერინები, მოცეკვავეები ალბათ სხვანაირად არ გამოვა. იგივე ნინო ანანიაშვილმა გვიან მოინდომა, იმიტომ რომ არ მოინდომებინა ალბათ ის ნინო არ იქნებოდა, ხო? მოკლედ იმის თქმა მინდა, რომ თუ დაიბადები და ნიჭიერი ხარ ძალიან, უნდა უძღვნა შენი თავი. ორი საქმე ერთად არ გამოდის. მაშინ ხარ საშუალო, ისევე როგორც მე ვარ. საშუალო დიასახლისი და დედა, არა, დედა უკეთესი ვარ. ესა და მსახიობიც, რაც შემეძლო ის დავდები მე თუ ჩავდები ხურჯინში. იმის თქმა მინდა, რომ რუსთაველის თეატრი არის ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან ძალიან და ბედიანი მსახიობი ვარ, მსახიობს თან უნდა ზდევდეს ბედი აუცილებლად. სხვანაირად არ გამოვა, რაც მე მქონდა და აი ბოლოს უკვე წლებში რომ შედიხარ, ხო? და გრძნობ, რომ რეპერტუარი ისეთ
აღარ არის ისეთი როგორიც შენ გინდა იყოს, გაკლია რაღაცა. ამიტომ პირველი ნაბიჯი რუსთაველის თეატრიდან გადავდგი მე, როდესაც წავედი სხვა თეატრებში და დავიწყე სხვადასხვა თეატრებში და ძალიან ბედნიერი ვარ და აღმოჩნდა რომ სხვადასხვა თეატრებში რომ ჩემი შედეგიანი აღმოჩნდა უფრო კიდევ, იმიტომ რომ დაგროვდა ის გამოცდილება რაც რუსთაველის თეატრმა მე მომცა. და არ ნანობ რომ ეხა ზოგიერთი რეჟისორებს არ უყვართ როცა სამსახიობები ხალატი არ არის ეს რა, ეს მე მგონი უფრო შენი საჭირო ხერხია რო წახვიდე და სხვასთან იმუშაო, იმიტომ რომ არიან ნიჭიერები, არიან თავიანთი თეატრი აქვთ, არის განწყობა შენს მიმართ უკეთესი და ასე შემდეგ. მე შევიძინე მეგობრები რეჟისორების მხრიდან და მინდა რომ ჩამოვთვალო აუცილებლად ისინი იყვნენ ავთო ვარსიმაშვილი, იმიტომ რომ ავთომა მერე იყო უკვე დათო ანტყულაძე, მერე იყო გოგა, მერე იყო უკვე ნიკო, მოკლედ იმის თქმა მინდა რომ გოჩა კაპანაძე, რა თქმა უნდა, არ დამავიწყდება გოჩამაც სერიოზული როლი მომცა და მე ვფიქრობ რომ თავი გავართვი. იცით რა, ამ მათ მე ბევრი რამ შემმატეს, იმიტომ რომ ყველას თავის ხელწერა ჰქონდა, ყველას თავისი მიდგომა და სიყვარული. ისინი არიან ყველანი ჩემი მეგობრები და მე ამით ვამაყობ, იმიტომ რომ ახალგაზრდები არიან ჩემზე და რაღაცით ხო დავაინტერესე. მახსოვს დათო ანდღულაძე რომ დამინახა სადღაც რომელიღაც ჩი და მითხოვით მე თქვენთან რაღაც საქმე მაქვს და გამეხარდა იმიტომ მიჭირდა მაშინ ხო და დათომ რო ეს როლი შემომთავაზა რომ არა მე ამ როლით ვფიქრობ ეს ჩემთვის ვფიქრობ რომ ჩემ შემოქმედებაში ძალიან გრანდიოზული ნაბიჯი გადავდგა გოგა ჩართოლანი რომელიც დღეს ჩემი მეგობარია და მე ვასწავლი ხებს რომ ამ როლში მე თვა დიდი მაღალი შეფასება არ მომცა. თუ მომცა, არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში ნაწყენი დავრჩი. ისეთი ნაწყენი გულნატკენი მე მინდა ამით თქვა, რომ თეატროდნეებზე ნაწყენი უნდა გადაგიაროს იმ წყენა, იმიტომ რომ ესენი საჭირო ხალხია. მე მაინც მგონია, რომ რაღაცა შეეშალა ქეთი. რაღაცა შეეშალა ჩემთან დაკავშირებით და დათო სპექტაკლთან დაკავშირებით და მოკლედ ესეთი რამ რაღა და ლაშა ჩხატიშვილი რო აგზის და ნამე ნანა უყვარს ლაშამაც რაღაცა ცოტა მატკინა გული. კარგად ვითამაშე ქეთი დოლიძის არაჩვეულებრივ სპექტაკლში დილამში გადაუვლი ახლა მე თეატროდნეებს. ქეთი დოლიძის დილამშვიდობის $100-იანო ვითამაშე. მახსოვს მე ეგეთი რამ გოგას. მე მახსოვს. გეტყვი მე ფესტივალებს გაგახსენებ. შენ დაგავიწყდა ეთყობა რაღაც. ხო და ლაშა, აი ჩვენი სპექტაკლი რო ნახა, ხო? ნუ ხა ქეთისთან ხმამაღლა თუ იტყვი, რომ ეს როლი გამოვიდა საინტერესო და კარგი. ლაშამ დაწერა ესეთი რამე. სულ კარგად მოატყუა მაყურებელი. რას ნიშნავს მოატყუა? მოატყუა კი არა, დავდები ყველაფერი იმ როლში და მოატყუა, წარმოგიდგენ. ო რა გავბრაზდი ლაშაზე. რა გავბრაზდი? ხო, აი ესეთი რაღაცები ხდება, მაგრამ ლაშა არის კარგი თეატროდნე და მე მასთან მეგობრობ. იმის თქმა მინდა რომ არის ესეთი მომენტები ხოლმე. გოგამ რა გამიკეთა ხედავ იქ როგორ დამიწუნა და მე ბაშლებში მისი კანდიდატურა ვიყავი და 7 წელი მაჩუკა. არა, ამას გამოსწორება არ ქვია. ამას ქვია ცხოვრების რაღაც წლებს რო გაჩუქებს. გამოვიდა ამ თელი შენი მონოლოგიდან რომ მარტო მე გატირე და ყველა კაცმა რეჟისორმა ხელისგულზე გატარა. არა, არა, ხო. გაჩერდი არტისტები ყველანი ერთნაირები ხო? როცა კარგი გამოდის ეს თქვენი დამსახურება და როცა რამე არ გამოდის რეჟისორის ბრალი. არა, ხუმრობ. ნანა, ჩემთვის არის ადამიანი რომელსაც აი რაღაცა არანორმალური სიკეთე შეუძლია გაიღოს სხვებისთვის და ყოველთვის არის ესეთი განსაკუთრებით ბოლო წლებში
ბოლო 20 წლებში მე მგონი არის ესეთი მომრიგებელი მოსამართლე რომ არავის რამე არ ეწყინოს რომ რავე ვინმეს არ ეთკინოს საერთოდ ის 100 დოლარიანის დადგმა მახსენდება როგორც აი რაღაც 3-4 ჯერ ერთი ეს იყო ერთ-ერთი ნუ რუსეთს თუ არ ჩავთვლით სტას ნამინისტიაც ერთ პირველი გასვლა ჩემი თეატრიდან და ჩვენ სამწუხაროდ თუ საბედნიერო თუ როგორც არის არ ვიცი ეგ თეატროდნება გაუკეთოთ მე ანალიზი ბატონ მიშას თეატრით საერთოდ ყველა თეატრები ჩვენ როცა დავიწყეთ ერთი 30 წლის წინ იყო ისე რომ არ დადიოდნენ ესე არტისტები ერთი თეატრიდან მეორეში არ იყო ეს პრაქტიკა კინოში ძლივს უშვებდნენ თეატრები მსახიობებს და ის რომ ვთქვათ რუსთაველის თეატრის მსახიობები ჩვენთან სულიყო ან ჩვენები წასულიყვნენ სადმე ეს პრაქტიკა არ იყო და ჩემთვის ათონელის თეატრზე მისვლა ესეთ არაჩვეულებრივ ადამიანთან როგორიც არის რეზო სალუქვაძე არის ადამიანი რომლის მაგვარიც მე არ მეგულება საერთოდ იშვიათია რომ ადამიანმა თეატრის სიყვარულით მეგობრების სიყვარულით კოლეგებს ესე იგი თავისი ახალგაზრდა მსახიობების და მსახიობების სიყვარულით ადგა და გააკეთა თეატრი აი თქვა რომ მე თქვენ გაგიკეთებ თეატრს და ეს მართლა გააკეთა და ორი წელი ჭიმავდით კიდე ამ რაღაცა გვიშლიდა ხელს მაგრამ ისე კარგი იყო მივიდოდი და არ გინდათ ეხლა რა დროს ის არის წამოდით სადმე წავიდეთ დავჯდეთ ვილაპარაკოთ სხვათა შორის თვითონ პიესა რომელიც ძალიან შევამცირეთ მე ჩვენ და მონტაჟი გავაკეთე და ის ძალიან თბილი კარგი პიესაა და მე მინდოდა ისეთი და ნანას უთხარი რომ რასაც შემოგთავაზებ მეთქი არ შეგეშინდება აი ნანამ ის იმაზე წამომყვეს ულამაზესი ქალი რაზეც იშვიათად რო დიდი არტისტების გარდა ამაზე არ მიდიან ეშინიათ აი როდესაც შენ ყოველდღე ასე გამოიყურები ასეთ როლებს თამაშობ უცებ მაკიაჟის გარეშე ძალათი დაიბერო თავი აი ის რაცაც შენ აკეთებ პირველ მოქმედებაში მიუხედავად იმისა რომ ბატონი ლაშა რომელიც ძალიან მიყვარს ამბობს რომ ვინმე მოატყვე არავინაც არ მოგიტყვებია ნანა შენ რად დაგიჯდა ეს ყველაფერი მე ეს ძალიან კარგად ვიცი და ამიტომ მე მიმაჩნია რომ ახლა მოყვები პატარა ისტორიას რაც ძალიან გულსატკენია ჩემთვის მაგრამ მე ასე მგონია რომ მე პირადად იმდენად ცოტა დამრჩა ალბათ წინ რომ ღმერთმა 100 წელი მაცოცხლოს თუ მომცემს ამის უფლებას რომ არ მინდა რაღაცები დავმალო და რაღაცები მოვიტყო თეატრალური საზოგადოების ხდომა იყო გამგეობის და ერთხმად ყველამ რატომღაც ეს ღმერთმა დაიმპაროს რომ ჩემი ინიციატივა ყოფილიყო რამოდენმე წლის წინ თქვეს რომ წევრებმა რომ აი ჩვენ გვგონია რომ ყველაზე კარგი სპექტაკლი მნიშვნელოვანი მსახიობებისთვის ამისთვის მე რა რო ათონელი ააკერძო თეატრია არის დედამშვიდობის 100 დოლარიანო ყველა მიიღო ერთმანეთ გადაწყვეტილება თუმცა მე საკმაოდ ისე ვიყავი სკეპტიკურად ამის მიმართ განწყობილი მეორე დღეს დამირეკეს და შემატყობინეს რომ უკაცრავად ჩვენ შევცვალეთ ჩვენი გადაწყვეტილება და საერთოდ აღარავის აღარ ვაძლევთო ორ ადამიანზე თქვენ მოდით მივცეთო რომელთა სპექტაკლები ნანახიც არ ქონდათ ამაზე რა თქმა უნდა ჩემ მაგრამ ჩემთვის მაინც ის გადაწყვეტილება პირველი იყო ყველაზე მნიშვნელოვანი მე რა ხდება ამ კულუარებში და კულისებში მე არ მაინტერესებს მაგრამ ის რაც შენ გააკეთე და რა სიხარულიც მე მომანიჭა ამ სპექტაკლმა და ამის დასტური იყო გასტროლი ლონდონში გასტროლი პარიზში რა ხდებოდა როდესაც აღარ დაეტია მაყურებელი და ეს ემიგრანტები ღია კარი გავაღეთ და ქუჩაში იდგნენ ქუჩის მოპირდაპირე მხარიდან უყურებდნენ სცენას იმიტომ რომ დარბაზში არ დაეტია მაყურებელი ეს არის ჩემთვის და ყოველთვის როდესაც სპექტაკლი თავდება მაყურებლის რეაქცია არის ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი. და სულ ვოცნებობ იმაზე, რომ ძალიან ჩქარა მე და შენ ერთად ისე ვიმუშაოთ, აუცილებლად უნდა ვიმუშაოთ. მე მგონია, რომ საერთოდ შენ ისეთი ოჯახიდან მოდიხარ, დეიდა ჯენა, როძია, ლეო, რომლებიც ჩემთვის იყვნენ ძალიან მნიშვნელოვანი, რომ შენ არ შეიძლება და სხვანაირად გაზრდილიყავი ამ ოჯახში.
შენი ტრისტანი, შენი შვილები, ძალიან ლამაზი ოჯახი გაქვს, შვილი შვილები და ყველაზე რო ხარ გადაყოლილი. იმიტომ რომ მე ხანდახან გიჟდები როგორ ასწრებ ამას ყველაფერს. აი როგორ ახერხებ ამას ყველაფერს, რომ უკაცრავად ამ ინტიმური იმებისთვის გააკეთებს სადილს, მირბის თამასთან, მე გააკეთებს სადილს, შემდეგ ნაწილს მირბის შვილი შვილთან. ესე იგი ყველას შენ უნდა მოუარო. მე უნდა ვთქვა, რომ ქეთი დოლიძეს არასოდეს არცერთ ფილმში, არცერთ არსაერთო და უახლოესი ოჯახებით და ვერ მხედავს. აი მოხდა ეს. ვერ მხედავს, ესე იგი, და ვერ მხედავს. ქეთი დოლიძემ გადაგიღო და ძალიან კარგი ხარ ბატონის. მაგრამ ჩვენ როცა იყოს საჭირო ეთყობა ასე მაშინ შევხვდით. არა, ადრე მე მერჩია ადრე. ხო, კარგი, ეგრე. ეგრე იყოს, მაგრამ დიდი მადლობა მინდა გითხრა შენ იმ თავდადებისთვის, იმ ერთგულებისთვის, იმ სიყვარულისთვის, იმ არაჩვეულებრივად გატარებული დროისთვის და ეხლაც, როდესაც ინიშნება სპექტაკლი, აი ეს სიხარულით მოურბივარ ათონელზე, რომ მაყურებელი მივიღოთ, აჩვენოთ და ბოლოს თქვათ ყველაზე საყვარელი ფრაზა, მარტო გიჟები ვრუნდებიან ასეთ ქვეყანაშიო. აი როგორ ახერხებ იმას, რომ აღმოჩნდე მთელი შენი ცხოვრების განმავლობაში იქ იმ დროს, როდესაც რაღაცა ადგილი შეიძლება გათავისუფლდეს, ან შენ იცი რომ ის ადგილი შენი უნდა იყოს. შეიძლება სხვა იყო იმ ადგილზე. მე გამომდინარე შენი ტექსტიდან ვამბობ, რომელიც შესავალში თქვი, რომ ყოველთვის ვიყავი მზად, შევსულიყავი სხვის მაგევრად როლზე და მე რა ვრჩებოდი ამ როლში. აი ეს შინაგანად გაქვთ ამას გეგმა, იცი, ფიქრობ და მთელი ცხოვრება ესე გაქვთ დაგეგმილი, რომ აი იქ შეიძლება იყოს ჩემი ადგილი, და ეკუთა დავდგე და არ იქ თუ რაღაცა. არა, ამდენს არ ფიქრობ, რომ უბრალოდ ფანატიკურად ვარ ჩემ პროფესიისა, დამოკიდებულება მაქვს ასეთი, რომ ვიცი, რომ ერთ სპორტსმენი ვარ, რომ სულ ფორმაში უნდა იყო და ეს ფორმა რაში გამოიხატება, რომ შენი მზადყოფნა, ეს ფიზიკა იქნება, გონება იქნება, თუ სურვილი იქნება. აი, როდესაც რეჟისორმა იცის, რომ აო ეს ვარს არ იტყვის ახლა ამაზე, იმიტომ რომ მზად არის და სურვილი, გოგა, ერთადერთი უდიდესი სურვილი, რომ დროს არ ჩამორჩე. და სულ იყო საჭირო. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. დროს არ ჩამორჩე. ერთ რაღაცას დავამატებ რა მაპატიე. გოგას და მინდა უბრალოდ რეპლიკის სახით ჩავსვა. მსახიობებს ყველას არ შეუძლია სხვისი როლის თამაში და მოულოდნელად შესვლა. ეს არის უნიკალური თვისება. ძალიან ცოტა მსახიობს აქვს ეს თვისება. ეს თვისებაც არის აი მაგის მაჩვენებელი. მოვდივარ ახლანდელ ყაზბეგის გამზირზე, პავლოვის ყოფილ ქუჩაზე. იქ არის ესეთი სალონი, მაშინ საპარიკ მახერო ერქვა, ახლა ქვია სალონი ლაჟოლი. ალბათ ლაჟოლი ვიცი. კი, როგორ არის ცი? როგორ არის ცი? გამოდივარ მე ჩემი მეგობარი ცხოვრობს იმ სახლში და გამოდივარ იმ თაღიდან და მოვდივარ ქუჩაში და უცებ მესმის განწირული გოგა გოგა. მოვიხედე ვიფქე ვინ არის, ვინ მეძახის, იმიტომ რომ და ვინ მეძახის? ნანა ფაჩუაშვილი, რომელსაც თავზე აქვს ბიგუძები რაღაცა კიდე შემოხვეული, აქ ეს ფართუკი უკეთია რაღაცა ცელოფანს და მომდევს. მოხდე და ვერ ვიცანი ჯერ მეთქი ვინ არის და უი მე ვთქარი ქავტონანა რა იყო ხომ შვიდობაა იმიტომ რომ ასეთ ფორმაშია შუა ქუჩაში დაუნახევარ ის ქვემოთ არის სარდაფში და რო გამოვიარე დაუნახევარ და გამიშვითო თქვენს ეს ყველა არ მოუხსნე გამოვარ და რა იყო მე ვთქარი რა გნებოთ ქავტონა ხომ შვიდობა როგორ არის შვიდობა მაგრამ შენ ამ შენს გადაცემებს თავარ როლში ყველაზე აკეთებ და მე რა არ ვარგივა როგორც არტისტი მითხრა დედა როგორ მაგონებს ერთ ადამიანს მე ხარი რომ ვაიმე კი მარა კი ბატონო რა ზეალპარაკი ხართ სპისოკში რიქში როგორ არა ხართ მე ვთქარი მარა ახლა ხალხი გაჩერდა ვიყურებ იმიტომ რომ ვიღაცა მიცნო ვიღაცა თან საკმაოდ ფამაღლა იმით იმიტომ თან ეს გამოყოლილა გოგა გოგა ამისახ და იმია ინტონაციით მე არა ვარ კარგი არტისტი თუ რატო და ხალხი გაჩერდა დაინახეს ნანა ფაჩოშვილი ხლა ხალხო არ ეს ამოჭერით რა ძალიან გთხოვთ ეს ამოჭერ არავითარ შემთხვევაში
ასე რომ და გაკეთდა არაჩვეულებრივი გადაცემა და მე შემიძლია ვთქვა რომ ერთ იმ გადაცემაში ნანა იყო ერთ-ერთი ყველაზე გულწრფელი თუ შეიძლება გადაცემაში იყოს ადამიანთან გულწრფელია ხომ ოცა ეს აუბრობს ეკრანზე და იყო აბსოლუტურად გულწრფელი მაგრამ გულწრფელი იყო მაშინაც ოდესაც მან ერთს ვიტყვი და მე ყველაფერი დაჩახეთ როგორც თქვენ გინდათ ყველაბრივი კადრში ნანა მოახერხა ერთი რამ ბაშლებში როდესაც იგი მოვიდა რომ მან იცოდა მისი ბექგრაუნდი ჯაყოდან მოყოლებული როდესაც ქართულ საზოგადოებას გარკვეული წარმოდგენა ნანა ფაჩუაშვილის გამომდინარე მისი ნათამაშები როლებიდან ჰქონდა. რაღაცა ისეთი რომ აი ნანა კი გადასარევია, მაგრამ ეს მაგრამ სულ ჰქონდათ. ეს არის გასაოცარი თვისება. როგორ მოახერხა ნანა მთელი ქართველი ქალების და საზოგადოების თვალში გამხდარიყო ყველაზე კდემამოსილი, ყველაზე მორალურად წმინდა და სუფთა ადამიანი. ადამიანი რომელსაც თავის ცხოვრებაში აი ალბათ ყველას გონია რომ მეტანიის იქეთ არაფერი გაუკეთებია, იმდენად იყო სულ საუბარი იმაზე და ნინო ზაუტაშვილი ყო ალბათ აეგონა საზოგადოებას რომ ეს იყო თავარი ამორალური ეს ლიტოს ნინო ეს ასე არ არის. აი ცოლს ქმარი უნდა უყვარდეს, შეყვარებულს არ უნდა იმა. ესე იგი ისეთი იყო მუდამ რომ და თელმა ქართულმა საზოგადოებამ მართლაც მიიღო როგორც მისი უფლებების ყველაზე ესეთი დამცველი ნანა ფაჩუაშვილი. ქალბატონი ნანა ერთ-ერთი ის მსახიობია რომელიც რეპეტიციაზე სიხარული, რომელსაც რეპეტიციაზე სიხარული მოაგდა ენერგიით გავსებს. არიან ესეთი გამორჩეული მსახიობები და შენ ჩემო კარგო ხარ ერთ-ერთი აი ესეთი გამორჩეული მსახიობი ჩემო. ესეთი როლი მომეცი, როგორ არ იქნებოდი გამორჩეული? ხო, აი მით უფრო საშინელებაა, როცა ასეთ როლზე დაკავებული მსახიობი ენერგიას გწოვს და არაფერს არ გაძლევს, მაგრამ შენ რა თქმა უნდა ამ კატეგორიას არ მიეკუთვნები. ты ზუსტად იმ კატეგორიას მიეკუთვნები, რომელიც აბსოლუტურად გავსებს შემოქმედებითად. მართალია, ხა ამ ეტაპზე მე სხვა საყვარელი მსახიობი მყავს, რომელიც აქ უნდა იყოს, მაგრამ მე ვიმედოვნებ, რომ აუცილებლად ჩვენი ურთიერთობა არის მარადიული, უკვე ეს წლებმა გამოცადა ეს ურთიერთობა. და ვიმედოვნებ, რომ აუცილებლად შევხვდებით ჩვენ უკვე არა სტუდიაში ტელე კამერებთან, არამედ სარეპეციო დარბაზში. და გისურვებთ ქეთავ ქეთიდოლიძე და დათო, ამას ვიმახსოვრებ. ნანას როგორ ვხედავთ ჩვენ აი ესეც ბუნებრივ ლაღს, თავისუფალს, სწორედ აი ასე ახასიათებენ ყველანი, რომ ის არის ძალიან ბუნებრივი არტისტი და ძალიან კარგად ზუსტად სწორად იცის სად რა უნდა თქვას, სად როგორ უნდა მოიქცეს. ის არტისტია, ძალიან გონიერი არტისტი, მაგრამ ეს გონიერება სულაც არ გამორიცხავს მის ემოციურ მხარეს. ის ძალიან ემოციური არტისტია ამავდროულად. და აი სურბუყურებ ხა და ვფიქრობ როგორ ძალიან ბევრი როლი ჰქონდა მას თავის ცხოვრებაში, ამოქმედებითი ცხოვრების მანძილზე ბევრი კარგი როლი შეასრულა და კარგად შეასრულა, მაგრამ რამდენი ასწდა მას ეს როლი და ეხლა ვფიქრობ რომ როგორ კარგად შეასრულებდა იგი შექსპირის კატარინას ალბათ, იმიტომ რომ აი ეს სიჯიუტე რაც მას ბუნებაში ნატურაში აქვს იქ ძალიან წაადგებოდა. მთელი ცხოვრების მანძილზე ის თამაშობდა ნაზ ისეთ ფაქის სულიერი ცხოვრებით ცხოვრებ ქალებს, რომელთაც რაღაცა ცხოვრება ძალიან ძლიერ ემოციურ დარტყმებს აყენებდა და იტანჯებოდა ეს ქალი და იგი ყოველთვის ცხოვრობდა აი ამ ქალის სულიერი ცხოვრებით. არ ყოფილა შემთხვევა რომ ნანა ძალიან მიყვარხარ მართლაც, ახლა რა დასამალი არის, მაგრამ აი თვალყურს გადენ თითქმის ყველა შენი როლი მახსოვს ხანუმა სონადან დაწყებული და აი იქიდან სულ თვალს გადევნებ, გიყურებ როგორც არტის ადამიანს, როგორ ვითარდება შენი სამსახიობო ხელოვნება, რა დონეებს აღწევს. აი თუ კითხავთ სონა ისეთი პატარა გოგონა იყო რომელიც რაღაცებს ეოცნებოდა, მერე მოვიდა ისეთი მნიშვნელოვანი როლები რომელიც შეც ალა შენი стереოტიპი, შენი არტისტული გარეგნობა, იგივე თქვათ რიჩარდში გავიხსენებ მარგარიტას, მაგრამ არ უფრო მნიშვნელოვნად
მე მგონია მაინც კლარა ცახანესიანი რომელმაც მთელი შენი ფიზიკა შეცვალა როგორ გამოიყურებოდი როგორ მოძრაობდი როგორი პლასტიკა ქონდა უდნალ წახნაგოვანი არა და არ შემიძლია არ გავიხსენო ასევე ოპერის მომღერალი ქალი სადაც შენ მთელი აი ერთ პატარა ეპიზოდში მთელი ადამიანის ცხოვრება შეუმდგარი ცხოვრება დაანახე მაყურებელს მე მინდა რომ შენი სიტყვა გავაგრძელო და აი ძიებაო რო თქვი ნიკოსთან მქონდა აი რა ვიწვალეთ ეს ძიება და ნიკო მე მინდა რომ თქვა იმიტომ რომ ამ თამას ჭილაძის პიესაში უი მე ძალიან ბევრი ექსპერიმენტები ჩავატარეთ რა ეს ნიკოს სიგიჟეც იყო რა თქმა უნდა მაგრამ აი არ ვიცი ამ სიგიჟეზე შენ თქვი თვითონ როგორ გაგვაწვალე ორი მსახიობი პიესამ როგორ გაგვაწვალა პირველ რიგში მეც ჩავდგები რიგში თუ შეიძლება ერთ-ერთ როლს მეც ვინატრებდი კიდევ ერთხელ თქვენთან ერთად რომ სამი როლია გოგა და ჩემთვის უძვირფასეს განსაზღვრებას გავიხსენებ რომელსაც ბატო რობერტ სტურვა აძლევს ხოლმე რუსთაველის თეატრს რუსთაველის თეატრი ეს არის მოულოდნელობათა თეატრი ამ შემთხვევაში ქალბატონ ლანას შემთხვევაში ჩემთვის ეს ზუსტად ემთხვევა ამას იმიტომ რომ თქვენ ქალბატონი და ხართ აბსოლუტურად მოულოდნელობებით ახსავსე როგორც მსახიობი როგორც პიროვნება ყოფილა დღე რეპეტიცია როდესაც გონებია რომ ალბათ არაფერი აღარ გამონდის და ეს ყველაფერი შემოგიტრიალებია თრიალად და გადაგიქცევიათ ფეერვერკად აი ყველაზე რთული რეპეტიციაც კი წიაღისეული სულები იყო შემოქმედების სიღრმეში რომ მე ამას არ გავაგრძელებ მე უბრალოდ ვიტყვი იმას რომ მე მიხვდეს იმას რომ თეატრსოდნე ვარ ნანაზე არასდროს არაფერი არ დამიწერია ნამდვილად ალბათ იმიტომ რომ საკმაოდ დიდხანს მუშაობდი რუსთაველის თეატრში და ეს ყველაფერი ჩემ თვალწინ იყო და რაღაც არ მივეცი ჩემ თავს არ ვაძლევდი მაშინ იმის უფლებას რომ მეწერა და ნუ რაღაც გამომეთქვა ჩემი აზრი მაგრამ აი ის რაც იმ პერიოდში დავენახე ნანასი ზემოდან ამ რეპეტიციებზე გაგრძელება მომინდა ზუსტად ძალიან ხშირად შევეპარებოდი ხოლმე ვინაიდან იქვე იყო კაბინეტი გალორკის გვერდით, ქანდარას გვერდით და ვუყურებდი რეპეტიციებს. ნანა არა მარტო თავისაზე, საოცარი პუნქტუალობით გამოირჩეოდა ამ თვალსაზრისით. არა მარტო თავის რეპეტიციებზე, ნანა საერთოდ უყვარდა რეპეტიციებზე ყოფნა. ძალიან ხშირად ხედავდი იმ დროს, როცა პრინციპში არ უნდა ყოფილიყო. ეს არის განსაკუთრებული თვისება ნიჭი მსახიობის, ამას უნდა გაუსვა ზუსტად ხასი, რომ არა მარტო გადაარჩინო სპექტაკლი, იმიტომ რომ ეს გადარჩენა გადარჩენა ნამდვილად. არამედ გადაარჩინო ისე, რომ გააკეთო შენი, შემოიტანო შენი უკვე გაკეთებულ და ასე ვთქვათ, არაერთხელ ნანახ და ნათამაშებში. რა თქმა უნდა, ნანას გუცმელობა ყველაფერში. და ამასთანავე, აი ზუსტად კონტრასტად გავაკეთებ აქ, აი მისი ფანტასტიური უნარი ითამაშოს ისეთი როლები, მაგალითად, როგორიც იყო მაგრიტში. ანუ აბსოლუტურად დეკონსტრუქციაზე აგებული დრამატურგია, ვთქვათ. დეკონსტრუქციაზე გმირის, სიტყვის, ყველაფრის, აი ეს მოცემულობის დანახვა, რაც აი იმ სპექტაკლში იყო შემოთავაზებული საოცარი ხერხით და საოცარი ნიჭით. მაგრამ მე კითხვა მაქვს ერთი. ნუ თქვენ ყველას გახსოვთ ნანა დარისპანში, გახსოვთ ნანა იგივე მაგრიტში. ეს ლამაზი ქალი, აი ესე უდრტვინველად, როგორ იცვლი და როგორ აიტანე. იპასუხებ, რომ შეიძლება. რომ აი ესე მე მაგალითად რო შევედი და ვნახე ამის გრიმი და ამის შემოსვლა პირველი გამცვიფრდი. რატომ? და როგორ რაც მთავარია? რაც მთავარია, სხვა გზა არა მაქვს. ვეღარ ვითამაშებ ისეთ ადამიანებს, რასაც ადრე ვთამაშობდი, ხო? რაღაც გულმისასვლელებს, რაღაციცა. ყოველთვის სასაცილოა ხოლმე, როდესაც ვთქვათ ხანდაზმული ადამიანი გამოიყურება უფრო, უნდა რომ გამოიყურებოდეს უფრო ახალგაზრდა თავისი გრიმით, საქციელ. ხო და აი სხვა გზა არ არის, რითი შეიძლება ყურადღებ მისაქცევი იყოს, როდესაც გვერდზე გიდგას ვთქვათ იგივე ნინო კასრაძე, ხო, ნიჭიერი, ლამაზი და ასე შემდეგ. შენ რა უნდა გააკეთო? მე
გავილამაზო თავი და მე სასაცილოც ვიქნები და არანაირად საყურებელი არა და ნინოს რო აი თუნდაც ამ სპექტაკლში ლამაზი კაბა ეცვა მე თვითონ მოუტანე პარიკი და მე ვთხარი აი ეს უფრო გაგალამაზებს მეთქი და მართლა ძალიან მოუხდა ეს ვარცხნილობა რაღაც სხვანაირი გახდა იცი რატო და მე პირიქით დავიმახინჯე თავი და რაღაც ბიწვალე და რაღაც სასწაულები გავიკეთე იმიტომ რომ იმით უფრო ვიქნებოდი საინტერესო ერთი თვის წინ გახდით ბაქოში თეატრალურ ფესტივალზე და ჩავედით ერთ-ერთ ყველაზე პრესტიჟულ რესტორანში დაგპატიჟეს და ბევრი ვართ ქართველები თამარღვინიან ბევრი და მივირთმევთ ამხედე კაცო თავზე უზარმაზარი ფოტო კიდეა უზარმაზარი მეცნობა ეს ქალი მეცნობა დავაკვირდი ნანა გამოვედით ახლა რესტორნიდან ავტობუსი მიდის ავტო ერთ სიტყვას არ ვამეტებ უამრავი ადამიანი ამის მომსწრე ავტობუსი მიდის და ავტობუსზე უზარმაზარი ფოტო ნანასი ვკითხულობ რა ხდება თურმე იქ არის ფილმი გზე ახმედ სადაც როგორც ჩვენა გვაქვს ქეთო და კოტე ისე არის აზერბაიჯანში ეს ფილმი სადაც მთავარ როლს თამაშობს ქალბატონი ნანა გოგა იქ ეფიცებით ყველაფერს ფოტო მქონდა გადაღებული ნანასთან ერთად ასე დადიოდი ფოტოდი რესტორანში მუზეუმში სადაც შევდიოდი ყველაფერი იყო უფასო ნანა დიდი მადლობა კიდე ერთ პატარა ისტორიას მოუყვები რა კი დრო არ არის და დავანებებთ ფოჩი მივდივართ მატარებლით ყაშურში ჩერდება ცოტა დიდი ხნით მატარებელი და ნანამ ჩავიდეთო მითხრა ჩავიდეთო და ქალი აბა ნაზუკი მატარებელს მოდგნა ეს ქალი ეუბნება ბებიკო იყიდე ნაზუკი იყიდეო ნანასეუბნება და ნუ ნანამ რუშვილიშვილის მიმართვით იყიდა ნაზუკი და ამ ქალს ეკითხები რამდენი წლის ბრძანდებით ქალბატონ ეს შვილო 56-ის აი ეს არის ნანა რომელიც მართლა ძალიან მიყვარხარ ნანა და მინდა რომ აი ეს შემართება და ეს ენერგია კიდე ძალიან დიდხანს სხვა გზა არ არის სანიმუშოდ ახალგაზრდა არტისტებისა იყო შენ წეგან ერთი ძალიან ისეთ სიტყვა თქვი და საშვალო არასოდეს ნანა ფაჩუაშვილი ქართულ თეატრში საშვალო არ ყოფილიყარ არასოდეს ეს იცოდე შენ და ნანამ თავისი რწმენა დაიჯერა მისი ვარსკვლავის გახსნის დღეს ისეთი მოულოდნელი იყო მისთვის რომ ხალხს ესე უყარდა რომ მე მგონი იმ დღეს მიხვდა რომ ის თურმე კარგი მსახიობია ნანა მართა ყველას ძალიან გვიყვარხარ რუსთაველის თეატრი ბაქოში გასტროლებზე ჩამოვიდა მთლიანად დასი მე დავხვდი უკვე იქ და ნუ იყო ესეთი აუცილებელი რიტუალი რაც უნდა გაკეთებულიყო უნდა წავსულიყავით ლამის სადგურიდან დაღუპულთა ალეა უნდა მოგვენახულებია და ბატონ ალიევის საფლავზე უნდა თვითო მიხაკი დაგვედო ნუ დავარიგეთ ეს მიხაკები მივდივარ ძალიან ისეთი მთელი რუსთაველი წარმოიდგინეთ 40 კაცი იყო მე მგონი 4 სპექტაკლი იყო წაღებული და უცებ მოარღვევს ჟურნალისტების ასე ვთქვათ ორი თუ სამი ჟურნალისტი კამერები აქეთ იქეთ გამოწიეს უყოლ აბსოლუტურად და მიქანდნენ ნანასთან და აი ასე იყო შეთაშორის სპექტაკლები ყოველ საღამოს ნანა და დავით დათო იყო უფლისაშვილი დიახ ასე ნარტისტებსი ნანა ფაჩუაშვილი ყოველთვის გვაოცებდა და გვანცვიფრებდაო და როდეს არტისტის შემოქმედებაში მეორე ნახევარში იშვიათად ხდება რომ არტისტმა გაგაოცოს იმიტომ რომ რაღაცა შემოქმედებითი გამოცდილება იმდენად გროვდება რომ რაღაცა სიახლეები იშვიათად ხდება ხოლმე თქვენ ხართ ვაშა ხო არ უნდა იყოს ეგრე არ უნდა იყოს და თქვენ ხართ იშვიათი გამონაკლისი ამის ამიტომ რომელიც ყოველთვის გვაოცებს მაგალითად აი ავიღოთ მაგალითად მე სხვა როლებზე არ ვიტყვი რომელიც მხოლოდ ჩანაწერების სახით მინახავს ან წამიკითხავს რეცენზიებში დარისპანში პელაგია თქვენი როლია $100 და დედა დედოფალი სამი რადიკალურად განსხვავებული მხატვრული სახე და სხვათაშორის მაგრიტის შემდეგ ასევე იქაც განსხვავებული მხატვრული სახეები ანუ თქვენ მართლა უნიკალური ხართ ამ თვალსაზრისით სხვა კარგ თვისებებთან ერთად რომელიც არტისტს უნდა კონდეს რომელიც მართლა გვანცვიფრებს არის ყოველთვის განსხვავებული და ალბათ ეს არის ძალიან დიდი შრომის მოყვარეობის დამსახურება არ ხდება ასე იმიტომ რომ ასე უნდა ხდებოდეს იმიტომ რომ გამოცდილი არის რაღაც ერთიანი ხაზი რომელსაც ვიჭერთ ჩვენ და ახალგაზრდა მსახიობებს ჭირს ეს უკვე და თქვენ არ შედიხართ ამ რიცხვში მე ეს ძალიან მომწონს მიხარია და მეც განსხვავებულთან რიგებ
ნაკრებში ვარ და კიდევ ერთი მე მინდა მადლობა გადაგიხადოთ იმ დღეებისთვის რომელიც ჩვენ ფოთში რეგიონული თეატრების ფესტივალზე გავატარეთ იმიტომ რომ მე ხელახლა გაგიცანით თქვენ როგორც ძალიან დიდი ადამიანი ქართული თეატრიც კი ჩემთვის ძალიან ბევრი რაღაცა ახალი აღმოჩნდა რომელიც საიდუმლოდ დარჩება რა თქმა უნდა ჩვენ შორის მაკავასაძე ქალბატონი ნანა და მე ცხოვრობდით ერთ ნომერში უნდა მეთქვა იმდენად ერთად ვიყავით დღე და გამყალა 24 საათი რომ მართლა განსაკუთრებული დღეები იყო და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა თქვენ. ჯერ სადა ხარ? წელს უნდა დავგეგმოთ. მე ძალიან მოკლედ გეტყვით, აგიხსნით და კიდევ ერთხელ და არ მომბეზდებ ალბათ არასდროს რომ გამოგიტყდეთ სიყვარულში თქვენ ნამდვილად ხართ ქალის ეტალონი, მისაბაძი პიროვნება. ბოლო 16 წელია რაც მე თქვენ გიცნობთ. თქვენ აღნიშნეთ რომ ძალიან პატარა ვიყავი როცა ჩვენ ერთმანეთი გავიცანით. მას შემდეგ თქვენ მანახეთ და გამაცანით თეატრი. შემაყარეთ და ერთგული მაყურებელი და სტუმარი გამხადეთ. ჩვენ სულ გამათობდით ხოლმე თემაზე, ბედის თემაზე ვაშლებში, იმიტომ რომ ქალბატონ ნანა აი თავის სიტყვაში ახსენა რომ ძალიან ბევრი რამ არის ცხოვრებაში ბედზე დამოკიდებული და მაპატიეთ, მაგრამ დავრჩებით თემაზე და ვიტყვი რომ მაინც ყველა ადამიანი თვითონ ქნის თავის ბედს და თქვენი წარმატება შემოქმედება, აი ყველაფერი არის ამის ნათელი მაგალითი, რასაც ყვებოდა აი გოგად დამეთახობა და დასვა ის კითხა როგორ ახერხებდი ყველაფერს. თქვენ მოახერხეთ ხე თქვენი საოცარი შრომის უნარიანობით, თქვენი საქმის სიყვარულით და თქვენ შექმნით ფაქტორად თქვენი ბედი და თქვენი ცხოვრება და მე მართლა მადლობა მინდა ნანას უთხრა ყველა იმ ხუთი თითოეული დღისთვის, მთელი ხუთი წლის განმავლობაში რომელიც ერთად გავატარე და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ კიდევ გავატარებთ ესე დღეს ერთად და ვიმუშავებთ, იმიტომ რომ ქალბატონ ნანა არის აი საოცარი ადამიანი. ბედნიერი ადამიანი ვარ მე ალბათ ისევე როგორც ვაშლების დანარჩენი გოგოები და მადლობელი ბედი და გოგაჩართულანის რომ იმ 54-56 ადამიანიდან ეს ოთხეული აგვარჩია და შევხვდით ერთმანეთს. მე არასდროს არ დამავიწყდება პირველივე რეპეტიციები და პრაგონები როგორც ვეძახით, როდესაც ვიღლებოდით, რასაც ნინო ამბობს წუწუნებდით, ნუ რაღაცა ცოტა როლებში შევედით, ახლა ახალი გადაცემავთრი ნანას რამდენჯერაც ეტყვიან, იმდენჯერ გაივლის რეპეტიციას, არასდროს არ დააგვიანებს, არ იწუწუნებს, 10ჯერ გამოიცვლის ტანსაცმელს, არც ერთი გადაცემა და ეხლა როდესაც გოგა ამბობდი როგორ აღმოჩნდიო იქო საჭირო დროს და საჭირო ადგილას, ერთხელ თაწმინდაზე როდესაც ვაშლების გადაცემა ჰქონდა იქ წერდით გადაცემებს, კვირაში ერთხელ როცა გადიოდა ეს ვაშლები ცოტა სხვანაირი ფორმატით და ზამთარია, სიცივეა და მივედით დილას, აძონძილები აქვს ჩვენი რაღაც კოსტიუმები, რაღაც ტანსაცმელი წუწუნებთ რა თქმა უნდა, იმიტომ რომ შაბათია თუ კვირაა და ჩაწერო გოქვს და დილას და ზამთარია თოვლიდებს და ამ ვაგონში რომელიც ფუნიკულორის ადის წუწუნებთ. ნანა არის ჩუმა და ნანა რა არა 40 მაქვს სიცხე, მთელი ღამე გავათენე, 40 მქონდა სიცხე. მე რაღაც რა მოგიყვანა რაღაცა გადაგვედ მეო შემომხედა ჩემო რუსო, რუსთაველის თეატრის ზაკალკა მაქვსო რა. იქ რომ მე ავად გავხთარიყავი და რამე გამეცდინა, არაფერი ჩემგან არ გამოვიდოდა. ასე რომ აი ეს ისევე სიტყვა უნდა გავიმეორო, ზაკალკა აქვს ნანას ისეთი რომ მართლა ყველამ უნდა ვისწავლოთ, იმიტომ რომ ეს ადამიანი რასაც ასწრებს, ამადრო ჩამოწეროს დღის რეჟიმი, ნუ ალბათ რამდენიმე თაბახს დაიჭერს. ყველას ყოფნის და ყველას ყავს ჩვენი ნანა, რომელიც ყველას გჭირდება და მე უბრალოდ ნანას მინდა ვუსურვო რომ ის ეტაპი და პერიოდი დადგეს ნანა ახლა შენს ცხოვრებაში, როდესაც შენზე იზრუნებენ. არ დაიჯერო. არა. არა, არ მოიწყ, მოიწყინოს ნინო, მაგრამ ცოტა დაისვენოს ნანამ და ახლა უკვე შენზე იზრუნონ, შენ მოგიარონ, შენ გაგათამამონ, შენ ყველაფერს იმსახურებ. დიყურებს შენ და მგონია ხანდახა რომ მე ვარ, მაგრამ ეს რა თქმა უნდა ჩემთვის არის ძალიან დიდი კომ. რა თქმა უნდა ეს არის მისი მთავარი ისეთი გასაღები. ცხოვრების რომ არსებობს ენერგეტიკაში განახლებადი ენერგიის ცნება ესეთი. აი მუდმივად განახლებადი ენერგია გაქვს და ეს იცი რატო გაქვს ნანა, იმიტომ რომ შენ გასცემ მაქსიმალურს და იღებ მაქსიმალურს. ხარჯვა და მიღება არის შენ რატო არ მაძლევ მაქსიმალურს საერთოდ? ქალბატონ ნანა, ამაზე ვილაპარაკეთ გადაცემის დასრულების შემდეგ. ძალიან გვიყვარ ხარ, იმიტომ რომ განძლებობისთვის, მოთმინებისთვის და იმისთვის რაც შენ გაქვს, ჯილდოვდება ადამიანი, ულაპარაკოთ და შენ ამ ჯილდოებს ყველაფერს იმსახურებ. შენ ხარ გენერალი სიმუსი და საშუალო სიტყვა შენ შემთხვევაში უბრალოდ არ არსებობს. როცა მაქსიმალურს გაცემ, კიდევ ერთხელ ვიმემორებ, იღებ მაქსიმალურს შესაბამისად. საშუალო.
აი შენთან არ არსებობს. ყოველთვის სურვილი უნდა კონდეს ახალგაზრდებთან მეგობრობის. ხო. მე ზოგჯერ ჩემი თანატოლები საყვედურობენ. აი ჩემთან ისე არ მოდიხარ ამაზე განსაკუთრებით არის რაღაცა ეჭენები, მაგრამ რა არიცი აი სურვილიც ხო მაქვს მე, რომ იმედგან საკვებს ხო ვიღებ არა და ალბათ ეს სურვილი არ უნდა გაქრეს. არა ვამპირი არა ვარ, იცი რა, რაღაც აი მომწონს, მსიამოვნებს, როდესაც აი ლამაზი მეგობარი ყავს, კარგი მოგა, ლამაზი ქალი ყვა, აი რაღაცა მამდიდრებს ეს, მე კი არ მოხმავს რომ აი მე რატო არ ვარ ასეთი, არა მეც მინდა რომ ასეთი ვიყო და მეც გავი ა ხო, ახალგაზრდობაში ვიბოღმებოდი, კი, კი. იმიტომ იყო ბიგუწებიანი გამოგეკიდე და ნიკას გაუკვირდა ესეო, მქონდა ეგა, ხო, რეზო, თქვენი ნერიდება, დიახ. ერთს ვიტყვი უბრალოდ, დავამატებ ძალიან ბევრი თქვა ხალბატო ნანაზე. ხო, ჩემთვის ის პირველ რიგში არის რაღაცა საოცარი манипуляტორი, რაც ალბათ მსახიობისთვის ერთ-ერთი საუკეთესო თვისება. და რატომ ამბობ ამას, იმიტომ რომ ის მე გულწრფელად მაჯერებდა იმაში, რომ ჩემი აზრი არის მნიშვნელოვანი მისთვის. იმის შესახებ თუ როგორ შეასრულა იმ დღეს ის როლი. ასე იყო და რა ვქნაერა. იმიტომ რომ ვინც მართავ სიტუაციას, ის რეჟისორი იქნება თუ აი ვინც არის, იმისი უნდა გჯეროდეს და იმიტომ ჯერა ახალგაზრდა რეჟისორების, ნუ ჩემზე ახალ, იმიტომ რომ მან უკეთიცის რა უნდა და შენც უკეთიცოდი რა. თქვენთან მუშაობა ნამდვილად სიამოვნება იყო. პატარა გადახოვას გავაკეთებ. მე ბოლოს როდესაც გნახეთ თქვენ იმ პერიოდში, სანამ ჩვენ ერთად დავიწყებდით მუშაობას, ეს იყო სწორედ დათოს სპექტაკლი, როლში გნახეთ ცახანასიანის და ვიფიქრე, რომ აუ ეხლა ამას რა აიტანს. როცა და თქვენ აგირჩიეს სამოთხის ვაშლების წამყვანად, ნუ ვიფიქრე, რომ ნუ მორჩა ხა ეს არის პრეტენზიული, ნუ ვარსკვლავი, ხო, პრიმადონა და ნუ ხა ამის კოჭი უნდა უგოროთ, მე აუცილებლად იქნება კონფლიქტი. და უცებ არა, უცებ მას ძალიან აინტერესებს ჩემი აზრი. მეკითხება რა თქვას და რა არა. რატომღაც? ხო და რასაც წამს გულწრფელად იზიარებს. რამაც ძალიან დიდი პერიოდი, სწორედ აი ეს იყო ალბათ ის მთავარი თვისება, რატომაც ის ძალიან დიდი პერიოდის განმავლობაში ამდენი წელი ტელევიზიაში ცნობილი ჟურნალისტები არ არიან, რამდენი ხანს თქვენ იყავით უცვლელად. ყველაზე ხანდაზე დიდი მადლობა იმისთვის, რომ ჩვენ გქონდა ესეთი ძალიან კარგი სასიამოვნო თანამშრომლობა, რაც მომავალში გადავიდა მეგობრობაში. მადლობა თქვენ. საყვარელო ქალბატონო ნანა, ჩვენი შეხვედრა მოხდა ჩემ ცხოვრებაში და მე ვარ უზომოდ ბედნიერი და მოხდა ჩვენ საყვარელ რუსთაველის თეატრში, ჩემი პირველი სპექტაკლი. ჩემ დასაბედნიეროდ თქვენ პარტნიორი, ნუ თავიდან ძალიან შემეშინდა, მაგრამ მე არასოდეს არ დამავსდება ის თანადგომა, ის კეთილი სურვილები, ის კეთილი რჩევები, თქვენი თვალები, რომელიც აი მუდმივად მეხმარებოდა. ეს გადაეზარდა შემდეგ მეგობრობაში, მე ძალიან მიხარია, რომ თქვენი ადამიანი არაგორც პარტნიორი, არამედ მეგობრადაც იქცა ჩემ ცხოვრებაში და კიდე ვისურვებდი, კიდე ბევრჯერ შევხვდეთ რუსთაველის თეატრის სცენაზე. ძალიან მიყვარხართ. მადლობთ. და ერთი და ვამთავრებთ, ამით არ შეიძლება, ამით უნდა დამეწყო, რა თქმა უნდა, რომ მე ბედნიერი ადამიანი და უფრო სწორედ მსახიობი ვარ. იცით რატო? არაჩვეულებრივ დროში მომიწია, ოქროს ხანაში მომიწია მოღვაწეობა, ასე ვთქვათ, და ისეთ დიდ რეჟისორებთან, როგორიც მე შემხვდა წილად, და ეს განსაკუთრებით გამოვყოფთი ჩემ პედაგოგს დოდო ალექსიძეს, განსაკუთრებით მიხეილ თუმანიშვილს, რობერტ სტურუას, თემურ ჩხეიძეს. განსაკუთრებით რატომ ვამბობ? ისინი იმ დროს აღმოჩნდნენ ჩემს გვერდით, როცა მე ფეხზე დგომა მასწავლეს. ფეხზე დგომა ყოველთვის, მთელი ცხოვრება, და იმიტომ ვაფასებ ახლანდელ ახალგაზრდა რეჟისორებს, რომ სულ მჭირდება, მაგრამ მათ ხომ დამინახეს და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა. და ვინც კი ყოფილა თეატრალურ სამყაროში ჩემ პერიოდში ყველა კარგ რეჟისორთან მქონდა შეხება
და არა ერთი. ალბათ მათ გამამდიდრეს, მათ ჩამომაყალიბეს როგორც ადამიანი, როგორც მსახიობი და ეს არის ბედი. ნინო, რასაც მე ვამბობ, რომ მე ბედნიერი მსახიობი ვარ, რომ შემხვდა ის პერიოდი და განსაკუთრებით კიდევ თემურ ჩხეიძე ინსტიტუტიდან წამოსული უკვე დღემდე უერთგულესი მეგობარი ვარ მისი და რობერტ სტურუა, რომელმაც აი ამდენი წლების მანძილზე რამდენი სიხარული მაჩუქა რუსთაველის თეატრში მისი როლები და ესე ბოლოს ჩვენი შემოქმედებით განსადა, ეს არ არის ბედნიერება, ეს ხო არის ბედი, ეს ხო არის რაღა. და მე კიდე ვამბობ, ჩემი თავის უკმაყოფილო, იცი რატო არ მე მეტად უნდა გამომეყენებინა ის პერიოდი, როცა ისინი იყვნენ ჩემით დაინტერესებულნი. მაგრამ აკი ვამბობ, ოჯახი და თეატრი, თეატრი და ოჯახი ერთად ძალიან ძნელი შესათავსებელია.